Ne, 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 Ale mi nie wiem. Ja tylko nie wiem, co to jest. It's a lily. Bambuk.
7 გავიდა. მოვა გააკეთე. სამ მენ და ეს გავაგზელებ და ბოლოს. ეს მესო. ხო, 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 Şamo şeni romeli gundia? Şamo şampiyonu yoşmuş. Ama bu adam gore. Gore. Şamo. Parki ya Luka. Kurt hayka. Ana u kandati kandati ne Alex
აუტი დამიყო? ვინა? შვილია? Huh?
აქ არის. ხო, სადაა სტადიონი ბურთეი? აა, უი, მანდევს, ხო? Чат, Ach, ja,
მეორე ვარზე გამოშდა რა კუთხურია დავაი ჩო ბურთი გააჩერე ხოლმე რა აწვდი სამკულიანი ხო იყოს ბაო? და ნო იყოს. არ არის ვას არის. მედი ხო? Roberto Carlos, давай. Шамо рато айго вообще, марджуна фехимо. Я с половиной. О-хо-хо! Яра, бичо. Бичо, бичо, бичо. Როგორ ხელთანას караქში ჩაიჭო ეგრე გაიარა რა. პირველი აღნიშნა იყო კამერაზე მგონი. ბურთი ვის გამოვარდ? ბურთი ვის მოგცა?
ეს რა იყო ბიჭო? ბიჭო რა კედი ბიჭო? ჰა? ბიჭო, მაჭა. რა სიტყვა? ინგლისურო. სადი შეკილია წაართვა ბიჭო დადობურთი. რა სიტყვა ბიჭო? ეს ვაფშე პასპორტი. ბორო, ბორი. ხვეწები აღარ მოითხოვოთ ხო? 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 უკვე გული შემოგვიდა, ხო? მას გადათვალო უითხოვოთ. არა, რა უნდა გადათვალო, შენ რა გას ვაკეთე გადათვალო. ერთი არას და შამოს. Thank you.